გარდაბნის მუნიციპალიტეტში სოფელ მარტყოფში სააკაძის ძეგლის მიმდებარე სკვერის მოწყობის სამუშაოები დასრულების ეტაპზეა. სამუშაოები ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებულმა ლევან ხარაბაძემ მერთან დავით კარგარეთელთან ერთად დაათვალიერა. პროექტის ფარგლებში მოეწყო რეკრეაციული და მოსასვენებელი სივრცეები, აპარნის სალოცავთან მისასვლელი საფეხმავლო ბილიკი. დამონტაჟდება ასევე გარე განათების და სარწყავი სისტემები. სამუშაოები სრულად ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდა, მისი ღირებულება 430,854 ლარია. მარტყოფში მიმდინარეობს და უკვე დასრულების ეტაპზეა გიორგი სააკაძის ძეგლის მიმდებარედ სკვერის მოწყობა, სადაც ასევე მოეწყობა რეკრეაციული ზონა, გაკეთდება სარწყავი სისტემა, კეთდება ტერასები. პროექტი დაფინანსებულია ადგილობრივი ბიუჯეტით. პროექტის ფარგლებში ეწყობა მოსასვენებელი სივრცეები, საფეხმავლო ბილიკები, გარეგანათება, გამწვანების ზოლები და მინდა აღვნიშნო, რომ პროექტი თითქმის დასრულების პირასაა.